დღეს პირველ ნაწილში დღევანდელი გადაცემის როგორც სალომემ გვითხრა ვილაპარაკებ რეკომენდაციების დოკუმენტზე რომელიც გარკვეულ პასუხისგებლობას აკისრებს მათ ვისაც ბავშვები ქალაქ გარეთ სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებზე გაყავთ დოკუმენტი შეიმუშავა 4 სამინისტრომ ამ 4 სამინისტროდან ორის წარმომადგენელი დღეს ჩვენ სტუდიაში ყავს განათლების და მეცნიერების მინისტრის მოადგილე ქალბატონ ილია გიგაური ასევე სოფო ჩანთაძე კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს იურიდიული დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე და ქალბატონი ქეთი ჟვანია ტაისონი არაფორმალური განათლების ახალგაზრდული ცენტრის მზიანი სახლის მწვრთნელი დიდი მადლობა სტუმრებს გადაცემაში მონაწილეობისათვის. ამ საკითხზე იმუშავა ჩვენმა რეპორტიორმა თამარ შვენიერაძემ და მოგვიყვება ქობულეთის სასტუმროში დატრიალებული ტრაგედიის შესახებ, რომელმაც რეალურად მისცა ბიძგი ამ რეკომენდაციების დოკუმენტის შემუშავებას. თამარ, სამომჩნდებისა. ეს ამბავი პრინციპში ყველამ ვიცით, მაგრამ კიდევ ერთხელ გადავხედოთ, რადგან ეს ძალიან მნიშვნელოვანი ისტორია, რომელმაც როგორც ჩვენ თქვი, ბიძგი მისცა ამ დოკუმენტის შემუშავებას. მაისში ქობულეთში სასტუმრო არმასში მოხდა ხანძარი. თქვენ შეგიძლიათ ახლა კადრში ნახოთ ეს კადრები, რომელიც თვითმხილველმა მობილურით გადაიღო. არანაკლებ ძიმე კადრებია მეორე დღეს გადაღებული. როგორც ვიცით, სამი ბავშვი გარდაიცვალა, დაიღუპა ამ ხანძრის დროს. და თქვენ ახლა ამ კადრებში ნახავთ იმ მოსაზრებებს, განსხვავებულ მოსაზრებებს, შესაძლოა ცოტა ნაჩქარევ მოსაზრებებს, რომლებიც გამოითქმებოდა იმ პერიოდში და რეალურად ეხებოდა ამ ტრაგედიის მიზეზებს და იმას, როგორ შეგვეძლო აგვეცილებინა ეს ტრაგედია. ჩვენი ბავშვების გამოყვანა და აქტუჩი აღარ იყო ზედასართულზე. მეორე მესამე სართული იყო მთლიანად ხის მასალისაგან, მოპირკეთებული იყო ადვილად დაალებადი პლასტიკისაგან, მოშლილი იყო მესამე სართულზე ასასვლელი ხის კიბე და როგორც კი მოხდა ხანძრის ლოკალიზება, იმავდროულად გასყვანდა უცავი საშუალებები შევიდნენ, მაგრამ საუბედუროდ ბავშვები უკვე განაცვლეს. სამი ბავშვი იყო ერთად. კონდიციონერს ასახელებენ ბავშვები და ასე გონია ჩვენ. აბა ეგენი იყვნენ 11 წლის ბავშვები და ამათ სიგარეტს მე ვერ გამომაპარებდნენ მაგენი. საბოლოო ჯამში პასუხისმგებლობის საკითხი დადგა მხოლოდ ერთი ადამიანის, ეს არის ბატონი ზაზა ართმელიძე, რომელიც არის სასტუმრო არმაზის მფლობელის შვილი. და უახლესი ინფორმაციით ეს მასალა ირინე წუწუნავამ გამოგვიგზავნა აჭარიდან. ართმელიძის ოჯახის წევრები შიმშილობენ და ისინი ითხოვენ პასუხისმგებლობის გადანაწილებას. აი თქვენ შეგიძლიათ ნახოთ კადრები, როგორ შიმშილობენ ისინი. და მოусმინოთ ლია ართმელიძეს, რომელიც არის ზაზა ართმელიძის და რას ამბობს ის. პასუხისმგებლობას იმითო ვაყენებთ ბატონი გოგიმანღანიას, რომ მას ყავდა ბავშვები ჩამოყანილი პირადად და მას უნდა მიექცე ყურადღება თუ რა ხდებოდა, თუ ვინ სად იყო დაბინავებული რომელ ოთახში და რომელი უფროსი აქცევდა ყურადღებას. როცა მან სატელევიზიო ანუ ტელევიზიის საშუალებით განაცხადა, რომ ღამის 3:30-ზე ნახა, რომ ყველა ბავშვი ეძინა, რატომ არ გადაამოწმა ეს ისევ, როდესაც გაჩნდა ხანძარი. კიდევ ერთხელ როცა ამბობს, რომ ჩვენთან დადიოდა ის 10 წლის განმავლობაში და ამბობს, რომ ჩვენი შენობა იყო გაუმართავი, მას შეგნებულად, გამიზნულად 54 ადამიანის სიცოცხლე დააყენა ეს ქვეშ და შემოიყვანა ჩვენ სახლში. კი
კიდევ ერთხელ ვუბრუნდები იმ თემას, რომ ეს იყო ისეთი ტრაგედია, რომელიც შემდეგ სოციალურ ქსელში გაჩნდა. გზავნილები მშობლების მაგალითად შეეშვით ამ ზბორებს, გასტროლებს, ფესტივალებს და ასე შემდეგ. და საბოლოო ჯამში მაისშივე გაისმა კულტურის სამინისტროს მხრიდან ამ ინიციატივის შესახებ, რომ უნდა შექმნილიყო რეკომენდაციების დოკუმენტი. მე საშუალება მომეცა, რომ ეს რეკომენდაციების დოკუმენტი წამეკითხა. და შეგვიძლია სამ პროცერე 5, აი თუ მომეცა მე ხა საშუალება რომ გავუშვა. აქედან შეგვიძლია 5 ძირითად ნაწილად დავყოთ ეს რეკომენდაციების დოკუმენტი. პირველი ეხება ტრანსპორტირებას, უსაფრთხო ტრანსპორტირებას. რეკომენდაციების დოკუმენტში წერია, რომ ტრანსპორტს უნდა ქონდეს გავლიტეკ და თვალიერება, რომ მძღოლს უნდა ქონდეს შესაბამისი მოწმობა და ასე შემდეგ. ასევე არის მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც ეხება არასრულწლოვანთა განთავსების ადგილს. დოკუმენტში წერია, რომ განთავსების ადგილი უნდა აკმაყოფილებდეს სახანძრო უსაფრთხოების სფეროს მარეგულირებელ ნორმებს. ასევე არასრულწლოვანთა კვება, მალფუჭებადი საკვების ტრანსპორტირების წესებს ხსნით ამ დოკუმენტში და ობიექტზე, ანუ საკვებ ობიექტზე ჰიგიენის და სანიტარული ზომების დაცვა რომ არის მნიშვნელოვანი და კიდევ წერია, რომ აუცილებელია ჯგუფს თანახდეს ადამიანი, რომელსაც შეუძლია საჭიროების შემთხვევაში პირველადი სამედიცინო დახმარება გაუწიოს ბავშვებს. და ბოლოს, მშობლის თანხმობა და კონტრაქტით გამყარებული ურთიერთობა. არა მხოლოდ მშობელსა და აი ამ გასვლის ორგანიზატორს შორის, არამედ ორგანიზატორსა და იმ სერვისების მომწოდებელს შორის, რომელთანაც აქვს ურთიერთობა. მაგრამ ქობულეთის ამბის, ასე ვთქვათ, შეხსენება იმიტომ დაგვჭირდა რეალურად, რომ არაერთგვაროვანია პასუხისმგებლობის საკითხი. ეს დოკუმენტი, პირველ რიგში მინდა კულტურის სამინისტროს წარმომადგენელს კითხოთ, ეს დოკუმენტი პასუხისმგებლობას თითქოს მხოლოდ ორგანიზატორს აკისრებს უსაფრთხოების დაცვასთან დაკავშირებით. ეცით რა, ამ დოკუმენტში გაწერილი, ანუ პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ეს დოკუმენტი არის სარეკომენდაციო ხასიათის. კი ბატონო. ამას ექნება სავალდებულო ხასიათი მხოლოდ ჩვენს დაქვემდებარებაში მყოფი ორგანიზაციებისათვის. ასტეჩნერს ანუ ორგანიზაციები, რომელიც კულტურის სამინისტროს ანუ იგივე თქვა განათლების სამინისტროს დაქვემდებარებაში იმყოფებიან, მათთვის იქნება სავალდებულო ამ რეკომენდაციაში გაწერილი პრინციპების გათვალისწინება. რაც შეეხება პრინციპებს, ასევე გათვალისწინებულია ამ პრინციპებში ზუსტად ამ უფლება მოვალეობების განაწილება და განსაზღვრა. ცუდად ისმის ძალიან თქვენი ხმა და თუ შეიძლება რომ ამ მიკროფონში ილაპარაკო. ასე ტექნიკური ხარვეზებით მივიდივართ, მაგრამ გვენი ანუ პრინციპებთან დაკავშირებით ზუსტად ამას გულისხმობს პრინციპები, რომ განანაწილებულ იქნეს უფლება მოვალეობები. ანუ აი ეს ურთიერთშეთანხმების აქტის გაფორმება სწორედ ამ უფლება მოვალეობებს განსაზღვრავს და ეს ურთიერთობები უნდა იყოს დოკუმენტურად, ასე ვთქვათ, გაწერილი. ეს გვეხმარება იმაში, რომ გარკვეულ შემთხვევებში პასუხისმგებლობაც დავაკისროთ შესაბამის პირს. მაგალითად, როდესაც საუბარია იგივე სერვისების მომწოდებლებთან ურთიერთობების ხელშეკრულებით გაფორმებაზე, ხომ? აქაც ანუ გაწერილია თუნდაც იგივე სატრანსპორტო მომსახურებაზე ფორმულ ხელშეკრულებაში ვის რა მოვალეობა და რა უსაფრთხოების ნორმების დაცვა ევალდებულება და ასევე იგივე ასე ვთქვათ სასტუმროების შემთხვევაში. ანუ ეს ამ დოკუმენტში თავმოყრილია ყველა ის ასე ვთქვათ ძირითადი პრინციპი, რასაც უნდა ითვალისწინებდეს მაქსიმალურად ორგანიზატორი, იმიტომ რომ ის არის ვალდებული უზრუნველყოს ასე ვთქვათ აი ამ ღონისძიების ჩატარება, ასე ვთქვათ, ისე რომ მაქსიმალურად დაზღვეული იყოს თითოეული მონაწილე. სანამ დოკუმენტის შინაარსზე გადავალთ, ხალ ბატონო, სოფო, თქვენი ინიციატივა თქვენი სამინისტროს მხრიდან გაჟღერდა, როგორც დაკომგვითხრა, გაზაფხულდა წელს. რა ეტაპზე არის ახლა ეს სამუშაო ვერსია და როდისთვის იქნება უკვე დასრულებული? ანუ ეს ამ თვეების განმავლობაში მიდიოდა კონსულტაციები ამ სამინისტროებს შორის, ასევე ჩართული იყო არასამთავრობო ორგანიზაციები, ასევე ორგანიზაციები, რომელთაც უშუალოდ შეხება აქვთ ბავშვებთან ამ რეკომენდაციაში. სერვისის მომწოდებლები, ეგრეთ წოდებული, მის კონკრეტულად ახორციელებს ორგანიზაციები ძირითადად, კი ბატონო, ასე ვთქვათ, ეს დოკუმენტი უკვე არის გარკვეულ სახით მომზადებული
გადაღებული, უბრალოდ ეს არ არის საბოლოო სახე, იმიტომ რომ გუშინდა დღეს სამინისტროში გამართა კიდევ ორი გაფართოებული შეხვედრა, სადაც დამატებით გარკვეული მოსაზრებები გამოითქვა, ასე თქვა, ფორმულირებებთან დაკავშირებით და ამ დღეებში ველოდებით არასამთავრობო ორგანიზაციებიდან მათ ასე თქვა რეკომენდაციებს, როგორი ფორმულირებით იქნება უმჯობესი გარკვეული დებულებების ჩამოყალიბება. რა ფაქტორი არის, აი, ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი და ალბათ რაცაც ესეთი დიდი დრო მიაქვს სამუშაო პროცესში. ხო, მაგრამ თითქოს ამდენი ხანი არ უნდა დაჭიროებოდა, რატომ დაჭირდა ამდენი ხანი? იცით რატომ? ანუ მშელობა იყო იმაზე, რამდენად ნორმატიული სახე ქონოდა ამას, ანუ რამდენად სავალდებულო ყოფილიყო ყველასთვის. მე მიდიოდა ასე ვთქვათ კონსულტაციები, ასე ვთქვათ რა კონკრეტულობამდე დასულიყო დოკუმენტი, ანუ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს დოკუმენტი მხოლოდ იმისთვის არ იქნება, რომ ასე ვთქვათ დაიდოს თაროზე, ჩვენ გვინდა რომ ის იყოს ადვილად, ასე ვთქვათ, დასანერგი და შესაბამისად მაქსიმალურად ცდილობდით, რომ ყოფილიყო ამავდროულად მსუბუქი, მაგრამ მინიმალური აუცილებლობები ყოფილიყო მაქსიმალურად გათვალისწინებული იმის გამო, რომ ჩვენ საქმე გვაქვს ამ შემთხვევაში ბავშვებთან და ეს საკმაოდ მაღალი პასუხისგებლობა. ქალბატონელი, აი რა უნდა მოხდეს იმისთვის, რომ არ დაიდოს თაროზე? ეს საფრთხე გვაქვს რეალურად? როგორ უნდა გავხადოთ კმედითი ეს დოკუმენტი, თუ კი ის რეკომენდაციებია მხოლოდ? მოგესალმებით. მე შემიძლია ვისაუბრო განათლების და მეცნიერების სამინისტროს პოლიტიკიდან და პოზიციებიდან გამომდინარე. მინდა გითხრათ, რომ უსაფრთხო საგანმანათლებლო გარემოს ორგანიზება და ამ პოლიტიკის გატარება რამოდენიმე წელია დაიწყო უკვე და შესაბამისად, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ უსაფრთხო საგანმანათლებლო გარემოზე, ეს არ გულისხმობს მხოლოდ მოსწავლის ფიზიკური და ემოციური უსაფრთხოების დაცვას სკოლის ტერიტორიაზე, არამედ მაშინაც, როდესაც ეს მოსწავლეები სხვადასხვა საგანმანათლებლო აქტივობების ფარგლებში ჩართული არიან ექსკურსიებში, საგანმანათლებლო ექსკურსიებში, გარეთგასული გაკვეთილები გვაქვს ჩვენ, როდესაც შეიძლება ბუნებაში ჩატარდეს, მუზეუმში ჩატარდეს, თეატრში ჩატარდეს გაკვეთილი. შესაბამისად, როდესაც საუბრობთ ბავშვის უსაფრთხოებაზე, ყველგან სადაც კი საგანმანათლებლო აქტივობა ხორციელდება, უნდა იყოს მისი უსაფრთხოება დაწოლი. ამიტომ რეკომენდაციები, რომელიც სკოლებს მიეწოდებათ უკვე წლების განმავლობაში, მათგან ითხოვს გარკვეულ პასუხისმგებლობის აღებას თვითეულ, როგორც სასკოლო, ასე სკოლის გარეთ ჩატარებულ ღონისძიებასთან დაკავშირებით. და ეს თაროზე შემოსული რეკომენდაციების არ შესრულების შემთხვევაში რა? შემოდებული ნამდვილად არის, იმიტომ რომ ჩვენ ასეთი ფაქტორები, რომ რომელიმე სკოლამ დაუშვათ გაიყვანა ბავშვები გაკვეთილის ფარგლებში სკოლის გარეთ და არასრულწლოვანების სკოლის ტერიტორიის დატოვებასთან დაკავშირებით აიღო პასუხისგებლობა და თუ ამაზე მშობელი ინფორმირებული არ არის და ასეთი ფაქტი დაფიქსირებულა სულ რამოდენიმე ასეთ შემთხვევაში ამ მასწავლებლის საკითხი, რომელმაც ასეთი აქტივობა სკოლის ადმინისტრაციასთან და მშობლებთან შეუთანხმებლად განახორციელა, ყოველთვის დისციპლინარულ კომიტეტზე გადასხოვმე, მაგრამ ეს არის ძალიან იშვიათი შემთხვევა, იმიტომ რომ მასწავლებლები ამ პასუხისგებლობას აცნობიერებენ, წლების განმავლობაში მათ ამ მიმართულებით ტრენინგებიც უტარდებოდათ, ინფორმაციის მიწოდება ხდება. რაც შეეხება 24 საათზე მეტი დროით ბავშვების გაყვანასთან დაკავშირებით, ეს არ უნდა იყოს უკვე ზეპირი შეთანხმების საფუძველი და ჩვენ სპეციალური ფორმა გვაქვს სკოლებისთვის გადაგზავნილი, სადაც ისინი წერილობით ხელსაწერნებენ მშობელს, რომ თუ ისინი ავტოტრანსპორტით ტოვებენ, არა ისე რომ გაიყვანა რაღაც აქტივობაზე, არამედ ტოვებენ სკოლის შენობას, მათ აუცილებლად, მითუმეტეს ეს თუ არის ორდღიანი ექსკურსია ან სხვა ტიპის რაიმე აქტივობა, აუცილებლად და ვალდებულია, რომ მოაწეროს ხელი მშობელმა თანხმობაზე, მშობლის თანხმობის გარეშე ტრანსპორტის ბავშვების გადაადგილება სკოლის ტერიტორიის დატოვება საათების განმავლობაში რა იმ სოფლიდან თუ ქალაქიდან გასვლა ყოველად დაუშვებელია. თაროზე შემოდებული არ იქნება, რადგან თვითეული მხარე აცნობიერებს, მე ასე მგონია, იმ რისკებს, რომელთანაც არის დაკავშირებული ბავშვების ტრანსპორტირება და ორგანიზატორმა თუ ეს პასუხისგებლობა აიღო და დაგეგმვა გასვლითი ღონისძიება, ის ვალდებულია, მით უმეტეს თუ ეს ეხება ღამის სხვაგან გათენებას, თუ ეს ეხება შორმანძილზე ტრანსპორტირებას, აუცილებლად უნდა იყოს ამ ტრანსპორტის სანდოობა შემოწმებული რამდენად არის. თუ დავშვათ სადღაც სასტუმროსთან ხელშეკრულება გაფორმდა, იქ უნდა იყოს შესაბამისი ნორმები დაცული. ეს დოკუმენტი კიდევ უფრო დაგვეხმარება საფრთხოების დაცვაში და როდესაც ჩვენ გუშინ ამ თემებზე ვშელობდით, მაგალითად აქამდე არასოდეს არ ყოფილა წამოწეული ეს თემა და გუშინ გაიჟღერდა ეს საკითხი, რომ როდესაც ბავშვები შედიან სასტუმროში, აუცილებელია რომ საევაკუაციო გეგმა გავატოთ, იმიტომ რომ ჩვენ სკოლებში ვალდებულება გვაქვს, ყველგვა გქონდეს ასეთი გეგმები და ბავშვებს ამას კლასის დამრიგებლები აცნობენ. მაგრამ რატო არ უნდა გაკეთდეს იგივე, როდესაც სასტუმროში შედიან ეს ბავშვები და უნდა იცოდნენ თუ არსებობს დამატებითი გასასვლელი, როგორ უნდა მოიქცნენ სხვადასხვა რისკების და კრიზისული
სიტუაციების შემთხვევაში. გარდა ამისა, მე მაინც მგონია, რომ ეს დოკუმენტი რომ იყოს კომედიტი, პირველ რიგში არის საინფორმაციო აქტიური საინფორმაციო კამპანია ჩასატარებელი თვითეულ ორგანიზატორთან, სკოლის დირექტორებთან საკმაოდ სერიოზული მუშაობა ჩვენ ჩავატარეთ, მაგრამ ეხლა დამატებით ტარდება აქტივობები, ეს არის მანდატური სამსახურის მიერ ორგანიზებული აქტივობები, როდესაც აი ამ კრიზისულ სიტუაციებში მოწესვას სწავლით და ესეც არის ცნობიერება, არის ერთ-ერთი გამსაზღვრელი პასუხისმგებლობის აღებისა და რომ თემაზე უბრალოდ მინდა შეგაცხოთ, რომ მობილური ჩართვით ეხლა გვიკავშირდებიან, რაღაც კონკრეტული მოსაზრება აქვთ ამ რეკომენდაციების ნუსხასთან დაკავშირებით. მოგესალმებით. გამარჯობათ, მოგესალმებით. ძალიან მინდოდა მოგესალმებით, უმრავლესაც მოგესალმები. ძალიან მინდოდა ჩართვა ამ დისკუსიაში და დიდი მადლობა, რომ საშუალება მომეცით, აქამდე ნამდვილად არ ქონია ესეთი ტექნიკური შესაძლებლობა. ანა, შენ ხარ ხო? ეს არის ანა, არ განაშოვა. წარმოადგენ პარტნიორობა ადამიანის უფლებების ეს ორგანიზაცია, რომელიც სწორედ ბავშვთა უფლებებზე უკვე დიდი ხანია მუშაობს და მინდა პატარა კომენტარი გავაკეთო ამ დოკუმენტთან დაკავშირებით. პირველ რიგში მე ფაბუსმენდი თქვენი სტუმრები ძალიან საინტერესო მოსაზრებას დანამდვილ მივესალმები, რომ ეს თემა დადგა განსახელო საკითხებში. თუმცა თვითონ ის თემა, რომ ჩვენ ბავშვთა უსაფრთხოებას და უსაფრთხო გადაადგილებას განვიხილავთ სიტყვა რეკომენდაციასთან მიმართებაში, მე ძალიან მაშფუთებს. არ შეიძლება ბავშვების უსაფრთხოებას და ამის უზრუნველყოფას ერქვას სარეკომენდაციო ხასიათი რომელიმე ფიზიკური ან იურიდიული პირისთვის. ხო, აქ იყო ნახსენები, რომ მაგალითად კულტურის სამინისტროს წარმომადგენელმა ახსენა, რომ მათ დაქვემდებარების შემოყოფ დაწესებულებებისთვის სავალდებულო იქნება და ალბათ სკოლებისთვის, მაგრამ რა დააშავეს იმ ბავშვებმა, რომლებიც მაგალითად სხვა საქმიანობაში იყვნენ ჩართულები, ვთქვათ, რომელიმე წრის ორგანიზატორის მხრიდან, ანუ ესეთი გაყოფა, რომ ზოგისთვის იქნება სავალდებულო და ზოგისთვის რეკომენდირებული, იმ თავითვე ჩემი აზრით ძალიან პრობლემურია, ვინაიდან ბავშვთა დაცვის სფეროში ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული ვალდებულებები ეროვნული კანონმდებლობით გაეროს ბავშვთა უფლებების კონვენციის შესაბამისად და მაგალითად სახელმწიფო უსაფრთხოების ფერო არ შეიძლება იყოს ვინმესთვის არჩევანის საკითხი. იქნება თუ არა დაცული სახანძრო უსაფრთხოება, მაგალითად სასტუმროში, ხო? გარდა ამისა, ხაზი მინდა გავუსვა კიდე რამდენიმე საკითხს. საზედამხედველო ორგანოების და მონიტორინგის შეუძლებლობას, მაგრამ მე დოკუმენტში ვერ ამოვიკითხე იმ ორგანოს შესახებ, რომელიც დაამონიტორინგებს ამის შესრულებას. თუ დაირღვა რა მოხდება, ანუ მე მაგალითად როგორც მშობელმა როგორ შეიძლება მოვითხოვო აი ამ დოკუმენტის განხორციელებაზე მონიტორინგი, ვის უნდა მოვთხოვო? მანამ დაირღვა, მანამდე შემიძლია თუ არა ამის პრევენცია მოვახდინო? ასევე ძალიან დამაბნეველია რამოდენიმე საკითხი. მაგალითად, წარმოვიდგინოთ, რომ არ გავყო შენ თუ გაქვს რო დარჩი ხაზზე, მოდი რაც დასვი უკვე საკითხები, მივცე საშუალება რომ ამ საკითხებს შეეხოს ხალბატონი ლია და მე კიდე მოგცემ საშუალებას, რომ ახალი საკითხებიც წამოჭრა, როგორც მოვისმინეთ ახსრულების მექანიზმებზე აქვს ხალბატონ ანას პრობლემა. არამხოლოდ და არამხოლოდ სარეკომენდაციო ხასიათზე იყოს რეკომენდაცია თუ ასე ვთქვათ. ანუ ეს რეკომენდაცია რეალურად აერთიანებს და მოიცავს ბევრ ნორმატიული ხასიათის დოკუმენტს. ეს ყველაფერი ასე ვთქვათ, უსაფრთხოების ნორმები, სანჰიგიენის ნორმები და ასე შემდეგ გაწერილია სხვადასხვა კანონებში. ზუსტად აქედან გამომდინარე, ჩვენ სადაც ვახსენებთ ამ კონკრეტულ ნორმებს, რომ ამას უნდა აკმაყოფილებდეს, ჩაგულისხმება, რომ იმ კანონის შესაბამისად უნდა აკმაყოფილებდეს. იმიტომ არის ეს რეკომენდაცია. კანონსაც იქ რო აკლია ის კომპონენტები, სადაც არის მონიტორინგის, რაც იყო უკვე ნახსენები მაგ შემთხვევაში. ზოგადად ბევრი რამე შეიძლება არის დასახვეწი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იგივეს გადმოტანა, ვთქვათ, ამ დოკუმენტში არ იქნებოდა მართებული. შესაბამისად ეს ნორმატიული აქტები არსებობს, რომელთაც უნდა ვიხელმძღვანელოთ სპეციალური კანონები. და შესაბამისად ეს რეკომენდაცია უბრალოდ აძლევს საშუალებას იგივე მშობელს, იგივე ორგანიზატორს ადვილად, ასე ვთქვათ, სტრუქტურულად შეხედოს ამ საკითხს და იყოს ასე ვთქვათ მისთვის ეს გარკვეულად სახელმძღვანელო, თუ რას უნდა მიაქციოს აუცილებლად ყურადღება, ანუ მინიმალური რისკ გათვალისწინებაც უნდა მოხდეს. ანუ მშობლებისთვის არის ეს უფრო? რა თქმა უნდა, მშობლებისთვისაც არის, რომ სამომავლოდ ორგანიზატორთან ურთიერთობის შემთხვევაში მოითხოვონ მისგან, რომ სწორედ აი ეს პრინციპები იყოს გათვალისწინებული
იმ ურთიერთობაში, რა ურთიერთობაშიც ისინი არიან. ანას მინდა უთხრა, რომ ეს ნებისმიერ მომენტში შეუძლია ჩაერთოს დისკუსიაში და რამდენადაც ვიცი სურს, რომ ჩაერთოს დისკუსიაში. ჩვენ შეგვიძლია, ანუ ჩვენ აბსოლუტურად ღია ვართ, ჩვენ ჯერჯერობით არ დახურეთ ეს დოკუმენტი და არ დავასრულეთ მასზე მუშაობა. ეს იყო საბოლოო, ასე ვთქვათ, ნიმუში უბრალოდ, რომელიც გამოვიტანეთ კიდევ უფრო ფართო საზოგადოებაზე განხილვის მიზნით, ზუსტად იმიტომ, რომ თავგან დამატებითი რაიმე შემოთავაზებები თუ იქნება, მზად ვართ რომ გავითვალისწინოთ. აი, აქვე შეიძლება გაჩნდეს ეს შემოთავაზებები. მაინტერესებს ანა თუ ახაზზე. კი, ბატონო, მე მინდა კიდე ერთ საკითხს გავუსვა ხაზი. კერძოდ, როდესაც სახელმწიფო იწყებს ასეთი სფეროს გარკვეულ დარეგულირებას, აქ უნდა გაჩნდეს სხვა კითხვებიც. ბავშვის რომელ უფლებებს ვიცავთ ჩვენ? ანუ ხომ არ გამოდის, რომ ფრაგმენტულად რაღაც სფეროს ვარეგულირებ და ვერ ხედავთ მთლიანად სურათს? რეალურად რა სიტუაციაში გვჭირდება ჩვენ, რომ ბავშვები გავიდნენ 24 საათით თქვა ქალაქარეთ, ხო? ეს შეიძლება იყოს ან ფორმალური განათლების კონტექსტში, შეიძლება იყოს არაფორმალური განათლების კონტექსტში, ან ბავშვის დასვენებისა და რეკრეაციის ფარგლებში. ეს არის ბავშვთა უფლებების კონვენციის 28, 29 და 31 მუხლები. მაგრამ საკითხი დგება, ზამთარი მოდის და სამთო-სათხილამურო სკოლებში დაიწყება აქტიურად ახალგაზრდების ბავშვების. მაგრამ საკითხი ჩვენ უნდა დავაყენოთ არა ისე, ანუ ჩვენ არ უნდა დავიწყოთ აკრძალვებიდან, არამედ კითხვა უნდა დავსვათ ასე: როგორ იყოს ბავშვების ეს უფლებები დაცული იმისათვის, რომ მათ შეეძლოთ ფორმალურ, არაფორმალურ და რეკრეაციულ აქტივობებში უსაფრთხოდ ჩაერთონ? ამ იმ შემთხვევაში თუ ჩვენ ასე დავაყენებთ კითხვას, გავარკვევდით, რომ წარმოიდგინეთ, ჩვენ ერთის მხრივ ვუზღუდავთ, ანუ რაღაც აკრძალვებს ვუწესებთ რომელიმე თქვა დაწესებულებას ან ორგანიზატორს, მაგრამ არ ვეხმარებით ამ უფლებების დაცვაში. ანუ თქვენ წარმოიდგინეთ სიტუაცია, მაგალითად ცეკვისტრის მასწავლებლისა, რომელმაც უნდა გაიყვანოს ბავშვები და დააკმაყოფილოს ეს პირობები. სად უნდა იპოვოს მან ასეთი ავტობუსი? კი ბატონო. სად უნდა იპოვოს ასეთი სასტუმრო? სინამდვილეში ბავშვის ამ უფლებების დაცვას ესაჭიროება უფრო გლობალური შედვა და ჩვენი მხრიდან მეტი დახმარება და არა აკრძალვებით დაწყება. სხვა შემთხვევაში ეს გამოიწვევს ბავშვების ამ უფლებების შეზღუდვას, იმიტომ რომ მიხვდებიან, რომ ასე ვთქვათ, თუ არ დააკმაყოფილებენ, მაშინ შეექმნებათ პრობლემები. ყველაზე ადვილი გამოსავალია ბავშვები აღარ წავიყვანოს ექსკურსიაზე. აი ამ დიდი მადლობა ანა. მადლობა ანა. ეხლა შევეცდებით, რომ გავაგრძელოთ დისკუსია ამ თემაზე, თუმცა შეგიძლია ხაზზე დარჩე და ნებისმიერ დროს ჩაერთო ისევ დისკუსიაში. კარგი, როგორ ვეხმარებით ჩვენ ამ ორგანიზატორებს, რომ დაიცვან ბავშვების ეს უფლებები? ანუ როგორც მივხვდი, რაღაც შემიძლია ისე ვისაუბრო განათლების და მეცნიერების სამინისტროს პოლიტიკიდან გამომდინარე, ნებისმიერი საგანმანათლებლო ექსკურსია, ფორმალური განათლების ფარგლებში ჩატარებული ექსკურსია და ასევე შეგვიძლია ვისაუბროთ ზამთრის და ზაფხულის სკოლებზე, რომელსაც კიდე ცალკე დამატებითი ორგანიზების დროს დამატებითი მოთხოვნები გააჩნიათ, როდესაც იქ რამოდენიმე ათეული ბავშვი ერთად იყრის თავს, რა პირობებში შეიძლება იყვნენ ეს ბავშვები, როგორ უნდა იყოს კვება და ასე შემდეგ, და ეს დევს ხოლმე უკვე წინასწარ გამზადებულ სატენდერო პირობებში. რაც შეეხება თვითონ ფორმალური განათლების ფარგლებში, მაინც უფრო მოკლევადიანია ეს გადაადგილებები და ეს ექსკურსიები და ძირითადად თუ კი ეს ტრანსპორტთან არის დაკავშირებული, ნამდვილად ყველა ქალაქში შეიძლება პოვნა ისეთი სატრანსპორტო კომპანიის, რომელსაც აქვს რაიმე დამადასტურებელი დოკუმენტი იმის, რომ ეს ტრანსპორტი არის გამართული, პირველ რიგში ყავს კვალიფიციური მძღოლი და რაც მთავარია, ნებისმიერ შემთხვევაში აუცილებელია, რომ ორგანიზატორი დაინტერესდეს, ვინ მიდის ბავშვებთან ერთად, ანუ გარკვეული ინფორმაცია უნდა კონდეს ამის შესახებ. რა თქმა უნდა, თვითეული ეს ასეთი ღონისძიება ტარდება ბავშვების განათლების, განვითარების, დასვენების და ასე შემდეგ ხელშესაწყობად და ეს რეკომენდაციებით მასი დაცვის თვალს და მიზნით არის შემუშავებული და არა იმიტომ, რომ ბარიერები შეექმნას მათ. ზრუნვის ელემენტი აქვს უფრო მეტად ჩადებული, ვიდრე ბარიერების შექმნის. მაგრამ თუ ორგანიზატორი ამ პასუხისგებლობას არ იღებს და არ აინტერესებს, ეხლა მე უკვე საუბარი მაქვს სხვა ტიპის აქტივობებზე, სადაც შეიძლება განათლების და მეცნიერების სამინისტროს მიერ არ იყოს ორგანიზებული, ან სკოლების მიერ არ იყოს ორგანიზებული, იმიტომ რომ ეს უფრო ხანგრძლივი იყოს და იყოს იგივე ცეკვისტრე, ან ვიცი სპორტული რაღაც აქტივობები, რომელიც შეიძლება 1 და 2 კვირა გაგრძელდეს, მაგრამ თვითონ ორგანიზატორს უნდა კონდეს ეს პასუხისგებლობის გრძნობა და განცდა, რომ
თუ არ ჩავაწინასდარ და არ ნახავს, მოითხოვოს მაინც ინფორმაცია, სად მიდიან ეს ბავშვები, რა პირობებში უნდა იცხოვრონ, იმიტომ რომ მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება მოხდეს რაღაც, ანუ უბრალოდ მე ვარ ორგანიზატორი, ჩავდივარ სახლში, ანუ რეალურად მოუძებნე კარგი სახლი პრინციპში, მაგრამ არ ვიცი როგორ შევამოწმო გაყვანილობები მაგალითად. სახლი რატომ და მოძებნათ, თუ კი ასეთ ბავშვებთან დაკავშირებულ და ჯგუფთან დაკავშირებულ ღონისძიებას უწევთ ორგანიზებას, ალბათ უნდა მოძებნოთ სპეციალური ნებართვის მქონე ლიცენზირებული ან სასტუმრო ან რაღაც ისეთი სახლი, დასასვენებელი სახლი, არ ვიცი რა შეიძლება იყოს ასეთი, რომელსაც აქვს შესაბამისი ორგანოების მიერ გაცემული ნებართვა, რომ შეუძლია ამ მიმართულებით მან აწარმოოს ეკონომიკური საქმიანობა. ასეთი ტიპის შენობაში როგორ უნდა შევამოწმე? ქობულეთით სასტუმრო იყო, რომელსაც როგორ ჩანს რაღაც ორი სადაც 10 წელი დადიოდნენ ეს ადამიანები, ანუ ეს პრობლემები რეალურად არის. არ ვიცით ეს, ჩვენ შეიძლება კვალიფიკაცია არ გვაქვს. მაშინ უნდა მოვითხოვოთ, რასაც ანაც ამბობდა, რომ ამას უნდა კომპლექსური მიდგომა და არ შეიძლება ვილაპარაკოთ ჩვენ მხოლოდ ერთი რაკურსით იმაზე, რომ ბავშვები გვინდა იყოს დაცული, სადაც მიდიან, იქაც უნდა იყოს ეს დაცულობის განცდა და უნდა გარკვეული ნებართვები მოვთხოვოთ ამ დაწესებულებებს, უნდა იყოს მონიტორინგის სისტემაც აუცილებლად, ვინც თავაზობს ასეთ სერვისებს და რამდენად არის ესენი სტანდარტები დაცული, ხო არსებობს არა, როგორც სამშენებლო სტანდარტები დაცული, რომელიც მუნიციპალიტეტებმა შეიძლება დაუშვათ მოგცეს რაღაც ინფორმაცია, იმიტომ რომ ამხრივაც იყო ქობულში. სწორედ ეს კომპლექსური მიდგომა უნდა იყოს, გაჩნდეს საბოლოო ვერსიაში. ალბათ უნდა გაჩნდეს ეს მოთხოვნები თვითონ ისეთ დაწესებულებასთან დაკავშირებით, ვისაც აქვს პრეტენზია, რომ არ ვიცი კონკურსში მიიღოს, ტენდერში მიიღოს მონაწილეობა და შეთავაზოს ბავშვებს მონიტორინგთან დაკავშირებით, არანაირი ჩანაწერი არა არცერთ სამინისტროს ესეთი ინიციატივა არ გაგაჩნდა. ჩვენ ასეთ მონიტორინგის ვალდებულებას უჩენთ სკოლის დირექტორს და ეს არის მის ფუნქციებში, რომ ის არის სკოლის დირექტორის დაქვემდებარებაში არსებული სკოლის ბენეფიციარი ბავშვის გარდა დარჩენილი გარდადარჩენილი ბავშვის ვინ ზრუნავს. ეგ იკითხა ანამაც მაგას. ასეთ შემთხვევაში განათლების სისტემაში სკოლის გარე დარჩენილი ბავშვი უნდა იყოს სკოლაში, ყველა ბავშვი და არ არსებობს. ანუ ის ბენეფიციარი ვინ შეიძლება იყოს? თუ სკოლა არაფორმალურ განათლებასთან დაკავშირებით, დირექტორი ფოვერა იღებს პასუხის გაგებას. არაფორმალურ განათლებასთან დაკავშირებით თუ რაიმე რეკომენდაციები აქვთ ორგანიზაციებს, რომელიც თავაზობენ არაფორმალური განათლების სერვისებს? და არ იღებს. ასეთ შემთხვევაში ნუ არ არის ესეთი ადამიანი, რომელიც არ აინტერესებს. ამ პასუხის მიღებულობას რატო ხდება? აბა არ იღებს ამ რეკომენდაციებს, ამ ჩვენ რეკომენდაციებს არ აინტერესებს ორგანიზატორს. ხო შეიძლება უბრალოდ არა. მაშინ არ ყოფს რომელიმე კანონის, რომელიმე ნორმას, რომელიც შედის ის რომელსაც ეფუძნება და რომლის ჩამონათვალიც მომზადებულია. მაშინ ესეთი დასკვნა გამოვიტანე მე, ამ დოკუმენტში ჩამონათვალი ყველა ეს რეკომენდაცია უკვე სხვადასხვა კანონმდებლობებში დარეგულირებულია. ასე თუ ისე არის, ასე ვთქვათ, მოცული სხვადასხვა კანონებით. კი ბატონო. უბრალოდ ხა მოხდა რაღაცა შეკრება. ხო, ერთი დოკუმენტის შეკრება. სწორედ ეს არის ნაკრები სხვადასხვა მარეგულირებელი დოკუმენტებიდან ამოღებული, რომ კიდევ ერთხელ ყურადღება გამახვილდეს ორგანიზატორების მიერ. ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა მაქვს კიდევ თქვენთან და მე ქეთისთან. გადავალონ, რამდენად ინკლუზიური შეიძლება იყოს? მე იქ რო წავიკითხე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ბავშვების საჭიროებებზე, ესეთი გასვლის დროს არაფერი არ არის ნახსენები. იგივე ევაკუაციის დროს არის ნახსენები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე არასრულწლოვანებისთვის, თუ ისინი ჩართული არიან ამ ღონისძიებაში, აუცილებლად უზრუნველყოფილი უნდა იქნეს ტრანსპორტირება და მათი საჭიროების გათვალისწინებით იყოს შერჩეული ის შენობა, სადაც ეს ბავშვები განთავსდებიან. ეს ჩანაწერი არსებობს ამ დოკუმენტში. ტრანსპორტირება უნდა იყოს შესაბამისი ტრანსპორტის, რა თქმა უნდა. არ არსებობს საქართველოში. არსებობს, წარმოიდგინეთ. განათლების სამინისტროს ყავს ორი ადაპტირებული ავტომარშრუტი. და თუ კი ეს ბავშვები არიან ჩართულები, ხა მე კიდე გვთავაზობს ორ ტრანსპორტს, ანუ თუ კი ეს ბავშვები ანუ რამდენი გვაქვს პროგრამაში იქნებიან ჩართულები, ამ მიმართვის საფუძველზე უზრუნველყოფილი უნდა იყოს ეს ტრანსპორტი, რა თქმა უნდა. ქეთი ჟვანიასთან, ტაისონ ჟვანიასთან მაქვს შეკითხვა. თქვენ წლებია არაფორმალურ განათლებაში მუშაობთ და ხშირად ქონიათ შემთხვევები, როცა ბავშვები გაგიყვანიათ ქალაქ გარეთ. აი როგორ იქცევებით ამ დროს და როგორ ცდილობდით თავი დაგეზღვიათ იმ რისკებისგან, რასაც ახლა ამ დოკუმენტით ცდილობთ რომ რეკომენდაციებით? Ну, პირველ რიგში ძალიან მიხარია, რომ საერთოდ დავიწყეთ ამ დოკუმენტზე მუშაობა. ჩემი გამოსილებით გეტყვით 92 წელს, როცა დავიწყეთ ჩვენ სკაუტებთან, გოგონა და ბიჭი სკაუტებთან მუშაობა, მაშინ არავითარი რეგულაცია არ არსებობდა.
Арабин араперзе хелсарацерда уброд тслидит ро саҷиро иқо бавшебтан мушаоба да мушаовдит рогур шегвезло тумца втлиро ძალიან беври рам ари шесацлели дгэс имиторо уко сва 21 саукунеши цхоровт даубрунеби моди цотати укан роца саубробит формалур да араформалури ганатлебис проблемазе эс аертут проблема арис ხამე ორი კუთხიდან შემილია ვისაუბრო როგორც არაფორმალური განათლების ცენტრის წარმომადგენელი ტრენერი და ამავე დროს როგორც გოგონა სკაუტების ასოციაციის წარმომადგენელი. მე რამდენად ვიცი დღემდე არ არის გარკვეული ვის ეკუთვნის არაფორმალური განათლება. ეს ეკუთვნის განათლების სამინისტროს თუ ეს ეკუთვნის ახალგაზრდობის დეპარტამენტს. ძალიან მნიშვნელოვანია ამისი გაყოფა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანს ვადებს და ვართ ჰაერში გამოკიდებულები ისინი, ვინც მუშაობთ ბავშვებთან სკოლის გარეთ. იმიტომ რომ არიან დირექტორები, ვინც ამბობენ, რომ არაფორმალური განათლება უნდა არის მათი დაქვემდებარება და თვითონ უნდა აგონ პასუხი ყველაფერზე, თვითონ მოგცენ უფლება შევიდეთ თუ არ შევიდეთ სკოლებში, რაც ძალიან კარგია, მაგრამ დოკუმენტით განსაზღვრული პასუხისმგებლობა უნდა იყოს. დოკუმენტი არაფერი არ არის განსაზღვრული საერთოდ, აბსოლუტურად ჩვენ ნებაზე ვართ მიშვებულები. რაც ერთის მხრივ თითქოს კარგია, თავისუფლებას გვაძლევს, მაგრამ ნამდვილი თავისუფლება ძალიან დიდი პასუხისგებლობა ამავე დროს, ხო? ბავშვები რჩებიან ადამიანების კეთილინების და კი, და აი აქ დავსვამდი ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რაც მესახება, ეს არის ჯერ ერთი არაფორმალური განათლების კონცეფციის მიღება, ეს ალკე საკითხია, მაგრამ ახალგაზრდული მუშაკების მომზადება. ხა ჩვენი გამოცდილებიდან, როგორც გოგონა სკაუტი ვიტყვი, სპეციალური ტრენინგები მიმდინარეობს იმ ადამიანებისათვის, ვისაც აქვს პრეტენზია, რომ იმუშაონ ბავშვებთან თავისუფალ დროს და იქ ჩადებულია პირველი სამედიცინო დახმარებაც, ჩადებულია სხვადასხვა ნორმები და დაწყებული რომ მშობელმა ხელი უნდა მოაწეროს, ტრანსპორტი უნდა იყოს შემოწმებული და ასე შემდეგ. მაგრამ როდესაც საუბრობთ, სად გამიყვანოთ ეს ბავშვები, ხომ მე როცა გადავხედე თქვენ დოკუმენტს, რამდენიმე კითხვა გამიჩნდა. ერთი ეს არის, აი მაგალითად ორგანიზაციები, როგორც ვართ ჩვენ, სკაუტები, რომლებიც იმდენად სტაციონარში არ გავდივართ, რამდენიც კარვებით გავდივართ ბანაკში. ანუ საერთოდ არ არის ეს სეგმენტი, მე მგონია რომ ამაზე უნდა ვიფიქროთ და უნდა ჩაიდოს რა უსაფრთხოების წესები უნდა იქნეს დაცული სრულად განსხვავებული ტიპის გასვლისას. ასევე ლაშქრობების დროს, როდესაც ტრანსპორტს კი არ ვიყენებთ, არამედ ფეხით დავდივართ, უნდა იცოდნენ ადამიანებმა იქ რა წესები უნდა დავიცვათ. და ისევ გადავხდებოდი უკან, როდესაც საუბრობდით აი ამ სასტუმროებზე, განთავსების ადგილებზე. ხა რამდენს მე ვიცი, ხა მე დავიბადე და გავიზარდე საბჭოთა კავშირის დროს, ხო? იყო პიონერთა ბანაკები, რომლებიც სტანდარტებს აკმაყოფილებდა, იყო დაქვემდებარებაში სახელმწიფოს, ყველაფერი იყო შემოწმებული და ადამიანს, რომელიც შედიოდა იქ, არ სჭირდებოდა იმისი ცოდნა, როგორ შევამოწმო ხოლმე ელექტრო გაყვანილობა და ასე შემდეგ. აი, ჩემთვის, როგორც ჩემი სფეროს წარმომადგენლებისათვის და მშობლისათვის, ჩემთვისაც საინტერესოა საქართველოში ვინაგებს პახწუხს სასტუმროებზე, რომლებიც არსებობს და სოკოებივით მრავლდება. ანუ მე როდესაც წავიყვა ბავშვებს, მე საიდან უნდა ავიღო ეს ინფორმაცია? როგორც შენად ვთქვი, აი საიდან უნდა გავიგო მე, რამდენად აკმაყოფილებს ეს შენობა იმ მოთხოვნებს თუ არა? თქვენ ხართ უბრალო ორგანიზატორი და არა ტექნიკოსი და ექსპერტი, რომელიც ეს არაფორმალური განათლება, როგორც ახლა ანა ამბობდა, ხო, არის რაღაცა უფლებები ამ ბავშვების, რომელიც უნდა დავაკმაყოფილოთ იმ საქმის სპეციალისტი ვარ, მაგრამ არანაირად არ ვარ სპეციალისტი მე სასტუმროში ვერ გაზომავ რამდენად ხელა რისკი სახანძრის გაგაგა. აი, მეკნებოდა ვინ არის ამაზე პასუხისგებელი. რა რეალურად ორგანიზატორი ვალდებულია რომ შეამოწმოს ეს მოთხოვოს სასტუმროს, იქამდე სანამ გააფორმებს მასთან ხელშეკრულებას, ასე ვთქვათ, ის ნორმებს იცავდა თუ ან დაცული აქვს თუ არა მას იგივე ვთქვათ ხანძარსაწინააღმდეგო ნორმები, რამდენად აშენებულია ესა თუ ის დაწესებულება სამშენებლოებისთვის შესაბამისად, ანუ აი ეს არის ის მექანიზმები, რითიც თქვენ ანუ არ მოგეთხოვებათ ის კომპეტენცია, რომ კიდე შეიძლება ჩაგეჭრებით და უბრალოდ ვიტყვი, როგორც მოქალაქე, რატო უნდა იყოს სასტუმრო ჩემს ქვეყანაში, რომელიც არ აკმაყოფილებს ამ ნორმებს? ანუ ვის ეხება ეს საერთოდ? ეს არის კანონდარღვევა და ამაზე კანონის შესაბამისი რეაგირება. კი, ანუ რატო უნდა იყოს საერთოდ? იმიტომ რომ მარტო ბავშვებზე ხო არ არის ლაპარაკი, სხვაებიც ხო შედიან იმაში, ყველა ნებისმიერი ადამიანი რომ შევა ის კონდა იყოს დაცული და ვის ეკუთვნის ეხება ამაზე პასუხი პრინციპში? ადგილობრივი მე შემიძლია ვისაუბრო ჯერ არა ფორმალური და ფორმალური განათლების გაყოფაზე. დღევანდელი რეგულაციებით განათლების ზოგადი განათლების სისტემაში არაფორმალური განათლება არ არის
ზოგადი განათლების ნაწილი, თუმცა ჩვენ რაზეც თქვენ დირექტორები გეუბნებიან, არის კურიკულარული, ანუ ის რაც ეროვნული სასწავლო გეგმით სავალდებულო აქტივობებია და ექსტრაკურიკულარული, რაც ამ სტანდარტ ზემოთ სკოლის მიერ არის ორგანიზებული სხვადასხვა აქტივობები, რომელიც საბოლოო ჯამში მაინც სტანდარტით განსაზღვრულ შედეგებს და განათლების ეროვნული მიზნების შედეგების მიღწევას უწყობს ხელს. ეს ერთი. მეორე, არაფორმალური აქტივობები, რომელსაც სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტრო ახორციელებს, მაგალითად შეგვიძლია ვთქვათ ის საზაფხულო ბანაკები, მომავლის ბანაკი, რომელიც იცით რა ძალიან პოპულარულია ბავშვებში და განათლების და მეცნიერების სამინისტრო სწორედ ეხმარება ხოლმე ამ ჯგუფების დაკომპლექტებაში და შემდგომშიც მონიტორინგს უწევს, როგორ მიმდინარეობს იქ სხვადასხვა აქტივობები ამ ბანაკში და მუდმივად თანაშრომლობთ სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროსთან. იქ რა თქმა უნდა ეს შენობა აგებულია ყველა სტანდარტების დაცვით და ყველა ნორმა დაცულია, ისე რომ იქ მშობელს კითხვა გაუჩნდეს, რომ იქ არის თუ არა ევაკუაციის გეგმა, არის თუ არა დაცული მშენებლობის სტანდარტები და ის ნორმები ან კვების ნორმები. არაერთი ადამიანი, რომელსაც სწორედ ეს ფუნქცია აკისრია, აკონტროლებს მოსწავლეების უსაფრთხო გარემოს, უსაფრთხო და ჯანსაღწევას და მათ შორის იმ პროგრამას და ცხოვრების წესს, რამდენად შეესაბამება ამ ბანაკში ეს პირობები. რაც შეეხება იმას, რომ სკოლა უნდა თანამშრომლდეს თუ არ უნდა თანამშრომლდეს ფორმალურ განათლების ფარგლებში, შესაძლებელია და ასევე სტანდარტ ზემოთ მომსახურების ფარგლებში სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების პროგრამებში ჩართვა და მუდმივად ხდება ამ პროგრამების და იმ შემოთავაზებების შემოწმება. სკოლის დირექტორი ვალდებულია შემოწმოს, რაც არის არაფორმალური განათლების ორგანიზატორების მხრიდან, თუ კი ეს არის რომელიმე კონკრეტულ სკოლაზე ორიენტირებული, მაგრამ თუ ეს არაფორმალური განათლების დაწესებულება თვითონ აცხადებს რაიმე მოწევას სხვადასხვა პროგრამებში და შობელიღებულობს ამაზე გადაწყვეტილებას ისე, რომ სკოლა არ არის ინფორმირებული, ასეთ შემთხვევაში ეს დოკუმენტი ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შობელი დაინტერესდეს და უკვე იმ არაფორმალური განათლების თუ სხვადასხვა აქტივობების ორგანიზატორთან თვითონ გაარკვიოს, სად მიყავს მისი შვილი, რატო არის თუ არა დაცული, რატო იყო გადაწყვეტილება მიღებული არა ასე და არა ისე და ასე შემდეგ, როგორც შინაარსთან, ასევე სხვადასხვა სტანდარტებთან დაკავშირებით. რადგან სამუშაო პროცესში ვართ მაინც საბოლოო ჯამში, ანა ისევ გველოდება ხაზე. ერთს დავამატებ, თუ შეიძლება აქ იყო ლაშქრობასთან და კაროთან დაკავშირებით და გუშინდელ შეხვედრაზე დამიდასტურებენ, მე დავსვე შეკითხვა, როგორ უნდა ხო, რომ ხომ არ გვეფიქრა აქ, როდესაც ბავშვები მიყავთ ლაშქრობაზე, მით უმეტეს ახლა იგეგმება ძალიან ფართე კამპანია ამ ეკოლოგიურ განათლებასთან დაკავშირებით, რაც აუცილებლად მოიტანს ასეთი ლაშქრობების და ბუნებაში გასვლის ძალიან დიდ ციკლს და ჩვენც გუშინ ამ სამუშაო შეხვედრაზე გამოვთქვით მოსაზრება სწორედ ამასთან დაკავშირებით, რომ აქ უნდა იყოს ეს მუხლებიც გათვალისწინებული. დიდი მადლობა ანას და ყველას, ვინც ჩაერთვება ამ დოკუმენტების დახვეწაში. როგორც გითხარით, ეს არის ღია დოკუმენტი, აქ უკვე აღნიშნული იყო, რომ მიმდინარეობს სარეკომენდაციო შეხვედრები სხვადასხვა დაინტერესებულ პირებთან და ეს საკითხი ჩვენ მხრიდანაც იყო წარმოწებული, ისე რომ ალბათ საბოლოო დოკუმენტში თქვენ აუცილებლად ნახავთ ამ მიმართულებით ჩანაწერსაც. კარგი, ანა, თუ გესმის ჩვენი ეხლა გაქვს საშუალება, რომ აი ძალიან მოკლედ ბოლო რეკომენდაცია გააკეთო. ბოლო პუნქტი, რომელიც ეხება დაავადებების და ფიზიკური ანომალიების ჩამოვლენას, რომელიც როგორც მითითებულია შეიძლება საფრთხე შეუქმნას არასწორთა ჯანმრთელობას ან ხელი შეუშალოს მათზე ზრუნველობის პროცესს. აქ მაქვს ძალიან სერიოზული კითხვები იმასთან დაკავშირებით, რომ როგორ შეიძლება მშობელმა ეს ინფორმაცია პირველი გაიგოს, ანუ პერსონალური ინფორმაცია და დაავადების შესახებ, ესე ადამიანის მოთხოვო, რომ დაავადების შესახებ გაგიმცელოს, საკმაოდ შორს არის ჩვენი კანონმდებლობისგან, ჩვენ ეს ვიცით. გარდა ამისა, იმ შემთხვევაშიც, რომ მე მაგალითად მაკლდეს კიდური, ხო? მაგრამ ვინ უნდა შეაფასოს, თქვა, კიდურის ათფონის გამო, მე ზედამხედველობის განხორციელებაში მექნება თუ არა პრობლემა. ხომ არ ექნება ადგილი შესაძლოა დისკრიმინაციას მზრუნველების მიმართ, რომელთაც არარსებული ასე ვთქვათ მექანიზმით, ა ჩვენ არ ყავს ესეთი უწყება, რომელიც შეაფასებდა მიუხედავად რაიმე მდგომარეობისა, მაგალითად კიდურის არ ქონისა, მას აქვს თუ არა შესაძლებლობა განახორციელოს რაიმე საქმიანობა. ანუ პოტენციურად ეს ჩამონათვალი ერთის მხრივ შეიცავს პერსონალურ მონაცემთა გაცენის საფრთხეს, მეორის მხრივ შეიცავს დისკრიმინაციის საფრთხეს და მესამე მხრივ მე მართლა მაინტერესებს დღეს თუნდაც ფორმალურ განათლებაში რა მექანიზმი არსებობს, რომ მშობელმა დასწროს კითხვები
მაგალითად რომელიმე პედაგოგის ან მასწავლებლის ფსიქიკური მდგომარეობის შეცდები ხო წარმოუდგენელია. ეს სამწუხაროდ არის მთლიანად გადასახედი ჩემი აზრით ბევრი კუთხით, აი ეს ჩამონათვალი, რომ ჩვენ თავიდან ავიცეთ შესაძლო დისკრიმინაცია და ანა დიდი მადლობა. აუცილებლად დაუბრუნდებით ამ თემას, ძალიან მიხარია რომ ესე ჩაგვერთე და ჩაერთე დისკუსიაში. სამწუხაროდ პასუხის გაცემის დრო აღარ გვაქვს. ერთადერთი შემიძლია ვთქვა, რომ იმედი მაქვს, რომ ამ რეკომენდაციებს გავითვალისწინებთ, რადგან ჯერ არ ვისრულებია მუშაობა ამ დოკუმენტზე. დიდი მადლობა სტუმრებს გადაცემაში მონაწილეობისათვის.